Კიდევ ერთი შესაძლებლობა ქართველი მეწარმეებისთვის. ევროკავშირის 500 მილიონიანი ბაზრის მეტად დათვისების გზებზე თბილისში მიმდინარე საქართველო-თურქეთის ბიზნეს ფორუმის ფარგლებში იმშელეს. Მთავარი აქცენტი დიაგონალურ კუმულაციაზე გაკეთდა, რომელიც თურქული ნედლეულით საქართველოში პროდუქციის დამზადებას და ევროკავშირის ბაზარზე ისე გატანას ითვალისწინებს. Მიზანი მეტი სამუშაო ადგილის შექმნა და საქართველოს მხრიდან 9 მილიარდიანი ბაზრის მაქსიმალურად დათვისება. Ფორუმს ქართველი და თურქი მეწარმეები ორივე ქვეყნის მთავრობების USAID-ის ევროკავშირისა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Გენო ოსიყმაშვილი გვეტყვის, რა სარგებელს მიიღებს საქართველო დიაგონალური კუმულაციით. Diagonaluri cumulațiuri regimi. Umravlesobis tu se șezleba artulat anga ugebra gherdes tumța marti ui axneaux. Esari șesad zlebloba ormacuec anam business și zalebica aertianus da șecmili producția Eurocav și Shigagidus. Am șem trova și sau baria cartuelii da turchi investore bis saerto interesepse. Sa cartulos Eurocav și tantau su pali sau acero urtirto baux. Amitom șesad zlebeli hdeba. Turculi nedele ulit sa cartulos și damza des producti da cartuli șeputuit gavides Eurocav și riscutas milionian bazarze. Საშუალებას მისცემს ერთობლივ საწარმოებს, ქართულ კომპანიებს, თურქულ კომპანიებს გაზარდონ საექსპორტო შესაძლებლობები, მათ შორის ისარგებლონ სრულად თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით ევროკავშირთან, რომელიც, როგორც ვიცით, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბაზარია მსოფლიოში. Რა თქმა უნდა, ეს ქართული ბიზნესის კონკურენტუნარიანობას მნიშვნელოვნად ზრდის. Დღეს ჩემთან ერთად არიან უმსხვილესი ბიზნეს ორგანიზაციების წარმომადგენლები. Თურქეთიდან საქართველოში ჩამოსულია 80-მდე კომპანიის წარმომადგენელი ჩვენს ინვესტორებთან ერთად. კონფერენციას დაესწრება 100-მდე თურქი ბიზნესმენი. ეს იქნება მასშტაბური ღონისძიება გრძელვადიანი გეგმებისთვის. 2022 წლის აგვისტოსთვის ჩვენი ორმხრივი ვაჭრობა გაიზარდა 15%-ზე მეტით და მიაღწია 2 მილიარდ დოლარს. ამჟამად თურქეთი არის პირველი უმსხვილესი ინვესტორი საქართველოში. Მე გავაგრძელებ მოწოდებას ჩვენი კომპანიების მისამართით დააბანდონ ინვესტიციები საქართველოს ნათელ მომავალში. Ამ მიზნით დღეს თბილისში ფორუმი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობისთვის თურქეთის მხრიდან 80-მდე კომპანიის წარმომადგენლები ჩამოვიდნენ. მათ კი ქართველი ბიზნესმენები დახვდნენ. დაინტერესება იმდენად დიდი აღმოჩნდა, რომ ინვესტორებს შორის 100-მდე პირისპირ შეხვედრა ჩაინიშნა. ბოლოს ასეთი ფორუმი 2019 წელს ჩატარდა, რადგანაც 30-მდე ინვესტორი იყო ჩამოსული. თუმცა მაშინ დიაგონალური კუმულაცია ამოქმედებული არ იყო, რაც საერთაშორისო ბაზრებს ბლოკავდა. Ახლა კი ეს შესაძლებლობა ღია. Ქართულ კომპანიებს შეუძლიათ გამოიყენონ თურქული ნედლეული თავისი წარმოებისთვის და ეს საბოლოო პროდუქტი, რომელსაც მიიღებენ, იქნება საქართველოში დამზადებული პროდუქტი, რომელიც როგორც ქართული პროდუქტი გავა საერთაშორისო ბაზარზე და კერძოდ ყველაზე საინტერესო არის, რა თქმა უნდა, ევროკავშირი. Და ასევე ეს არის ძალიან საინტერესო შესაძლებლობა თურქული კომპანიებისთვის, რომ ჩვენ შევთავაზოთ მათ საწარმოების გადმოტანას კი საქართველოში, რადგან ფაქტიურად ისინი იგივე რეჟიმით ისარგებლებენ, როგორც თურქეთში. Უპირატესობა კი იქნება ის, რომ ისინი იმ ქვეყნებში, რომელთანაც ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, იმ ქვეყნებში უკვე შეძლებენ თავისუფლად აწარმოონ და გააგზავნონ პროდუქტები. Ზოგადად თურქი ინვესტორები საქართველოს საკმაოდ საინტერესო არის, განსაკუთრებით ევროკავშირთან DCFT-ის და ყმადაყოლის მომცველი შეთანხმების პირობებში, იმიტომ რომ მათ პირდაპირ აქვს შესაძლებლობა აწარმოონ საქართველოში და ასე ვთქვათ, გრძელვადიან თანამშრომლობის პერსპექტივაში განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან ბევრი კარგი პრაქტიკული მაგალითი გვაქვს, როდესაც მსგავსი შეხვედრებიდან და რეალისტურად უნდა შევხედოთ, ხა რა თქმა უნდა, ყველა კომპანია შორის არ შედგება საქმიანი ურთიერთობა, თუმცა თუნდაც 1-2 ან მეტი მსგავსი შეთანხმება, რომელიც შედგება, ძალიან კარგი ბიძგი არის უკვე სხვა ტიპის მსგავსი შეთანხმებებისა. Diagonaluri cumulația საქართველოს, ევროკავშირსა და თურქეთ შორის 2021 წლის აპრილიდან მოქმედებს. Მართალია საქართველოს მსგავსად თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობა ევროკავშირთან თურქეთსაც აქვს გაფორმებული, მაგრამ იმის გამო, რომ არც ერთი ქვეყანა ევროკავშირის წევრი არ არის, მათ ბაზარზე პროდუქციის გაყიდვაზე გარკვეული კვოტებია დაწესებული, რის ზევითაც პროდუქტის შეტანა იკრძალება. Ამ კვოტებს ზოგი ქვეყანა სრულად ითვისებს მეორე ნაწილის სანახევროდ. Სწორედ მათ შორის არის საქართველო. Ამიტომ ევროკავშირი უშვებს შესაძლებლობას მეტი ნედლეულის წარმოებას ბელმა ქვეყანამ მეორე ქვეყანაში შეიტანოს თავისი პროდუქცია, სადაც საბოლოო სახეს მიიღებს და მეორე ქვეყნის სახელით გავა ევროკავშირში. Ამის ნათელი მაგალითი აჭარა ტექსტილია. ტექსტილს საქართველო არ აწარმოებს, თუმცა ის თურქეთს აქვს. ამიტომ ნედლეული საქართველოში შემოდის და აქ იკერება და იბრენდება სამოსი, რომლითაც ევროპაში იმოსებია. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ წარმოვადგენთ ორივე მხარეს, როგორც საქართველოს, ისე თურქეთს. ჩვენ ვართ მსხვილი ექსპორტიორი საქართველოდან ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს შეთანხმება გვაძლევს შესაძლებლობას, რომ
გავზარდოთ ჩვენი ექსპორტი და ინვესტიციები და გავაფართოვოთ საქართველოში. ჩვენი საქონელი მოდის თურქეთიდან. ჩვენ გვაქვს ასევე ტექსტილის ფაბრიკა თურქეთში და ჩვენ შესაძლებლობებს იქაც ვზრდით. ჩვენ ვეძებთ შესაძლებლობებს, რომლებიც ყველაზე მეტ სარგებელს მოუტან საქართველოს. ხშირად მსგავსი შესაძლებლობების პოვნა შესაძლებელია ისეთ მეზობელ ქვეყნებში, როგორიც არის თურქეთი. Ჩვენ არ შემოვიფარგლებთ მხოლოდ ამერიკულ კომპანიებთან მუშაობით, არამედ მუშაობთ სხვა პარტნიორებთანაც. ეს არის შესაძლებლობა, რომლის გამოც USAID ძალიან მოხარულია. ის დაეხმარება, რომ საქართველოს კერძო სექტორმა მოახდინოს იმ სარგებლის კაპიტალიზება, რომელსაც თავაზობს თავისუფალი სავაჭრო ხელშეკრულება ევროკავშირთან. Და შესაძლებლობას მისცემს საქართველოს გამოიყენოს თურქული იმპორტი, რათა აწარმოოს მზა პროდუქტები ევროკავშირში ექსპორტისთვის. ეს შექმნის სამუშაო ადგილებს ქართველებისთვის. ეს ასევე გაზრდის ისეთი სექტორების კონკურენტუნარიანობას, როგორიც არის ავეჯის, სამშენებლო მასალების, შეფუთვის, პლასტიკატის პროდუქტების და ტექსტილის წარმოება. Თურქეთსა და საქართველოს შორის დღეს კიდევ ერთი შეთანხმება გაფორმდა. Უფრო ზუსტად, უკვე არსებულ შეთანხმებაში მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა. 2008 წლიდან ჩვენ შორის თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება მოქმედებს, თუმცა ის მხოლოდ საქონლით ვაჭრობაზე ვრცელდებოდა. დღეს შესული ცვლილებებით კი საქართველოდან თურქეთში ექსპორტისას კვოტის ფარგლებში ნულოვანი ტარიფით შესვლის შესაძლებლობა მიეცათ ისეთ პროდუქტებს, როგორიც არის მწვანე ჩაი, ხილის ჩირი, კივი, ლიმონი, დაკონსერვებული პომიდორი და საკვები ინგრედიენტები, თაფლი, ვაშლი და ღვინო. Რა შეეხება დიაგონალური კუმულაციურ რეჟიმს, ის სოფლის მეურნეობის პროდუქტებს არ შეეხება, თუმცა მოქმედებს სხვა ყველა პროდუქციაზე, მათ შორის სამშენებლო მასალებზე, ავეჯზე, შეფუთვაზე და ტექსტილზე. შესაბამისად, ქართული მხარე თურქულ ინვესტიციებს სწორედ ამ მიმართულებებით ელოდება.